გამოიცანი საქართველოს ქალაქი, დაიწყე ქრისტინა. აღმოსავლეთშია ჩემი ქალაქი? არა, ჩემი ქალაქი აღმოსავლეთშია? კი. ნუ გაიკითხო მოიფიქრე. ჩემი ქალაქი ზღვასთან მდებარეობს? არა, ჩემი ქალაქი ქართლშია? არა. რადგანაც დასავლეთში ვართ, გიორგი. ჩემს ქალაქში სხვა ენაზე საუბრობენ? მაგალითად, ხო ჩვეულებრივად ეხლა ამ ენაზე ვსაუბრობთ ქართულად და დიალექტურ ანუ ენაზე. შენ გინდა თქვა მეგრულად საუბრობენ თუ არა? კი. საუბრობენ. აჰა. ჩემს ქალაქში ღვინო უყვართ? ნუ კი. ჩემს ქალაქში ღომი უყვართ? ღომი ყველგან უყვართ, ქრისტინა. მე არ მიყვარს, მაგრამ ღომი ყველგან უყვართ. მე ელარჯის კაცი ვარ. ჩემი ქალაქი საზღვრისპირა ქალაქია? არა. ჩემს ქალაქში ნამყოფი ვარ? შენ არ ვიცი ნამყოფი ხარ თუ არა, მე არა, მე ნამყოფი ვარ. რამდენჯერ ხარ ნამყოფი? ერთხელ. რა ქალაქი იყო? არ გეტყვი. და ჩემს ქალაქში შენ ნამყოფი ხარ? კი, ერთხელ. ჩემი ქალაქის სახელის პირველი ასო ზ-დან იწყება? მე ეგეთი კითხვების დასვმა არ შეიძლება. რატო? არ შეიძლება, ესე გადავწყვიტეთ, ხო არ შეიძლება. არ შეიძლება. ეს არის წესი, ჩვენი თამაშის წესი არ ესე დასმა არ შეიძლება. თუ არ შეიძლება, კაი. ჩემს ქალაქში რაიმე ცნობილი ციხესიმაგრე არის? ციხესიმაგრე ნამდვილად არ ვიცი არის თუ არ არის. ჩემს ქალაქში ხო. გურჯაანელები უყვართ? მე რა ვიცი, ბიჭო, გურჯაანელები უყვართ თუ არა? ორჯერ ვარ ნამყოფი, სულ განა გამოვკითხე, გურჯაანელები გიყვართ? ანუ თელავი არ ვარ. მე რა ვიცი. თელავი ვარ თუ არ ვარ? არ ვარ? აი არ ვარ, ახლა გურჯაანელები უყვართ. ბიჭო, მე არ მithქვავს რომ გურჯაანელები უყვართ მეთქი. ისიც არ ვიცი რა, მე არავის არაფერი არ ვთქვია, გურჯაანელები მიყვარს თუ არ მიყვარსო. ანუ უეჭველი უნდა იცოდე რა ვთქვია, თელაველებს და გურჯაანელები რო კონფლიქტი აქვთ, მეგობრული კონფლიქტი, ოღონდ არ უნდა იცოდე? კაი, მე გეტყვი ჩემსას. ზუგდიდი ვარ? ზუგდიდი ხარ, ზუგდიდი, კი, ზუგდიდი ხარ, კი. მე რა ვარ? ზუსტად ვიცოდი რომ ზუგდიდს დამაწერებ. თელავი მაწერია, ქრისტე წეღან არ კითხე გურჯაანელებს და თელაველებს მეთქი რაღაცა ჯიშბობა გვაქვს მეთქი, არა მე არა ვარ თელაველი არ. სხვა შორის თელავში დავიბადე მე ვინც არის. რატო არ გამეცი პასუხი გოგო? ანუ მე გითხარი მე რა ვიცი თელაველებს და გურჯაანელების კონფლიქტის შესახებ თქო. ეხლა კომენტარებში დაწერეთ, მე ხო მართალი ვარ, მე ზუგდიდი გამოვიცანი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი რომ ზუგდიდს დამაწერდა. კომენტარებში გადაწყვეტს ხალხი, ვინ გაიმარჯვა. მე გავიმარჯვე. მე გავიმარჯვე. მე გავიმარჯვე. მე გავიმარჯვე. მე გავიმარჯვე. კომენტარებში დაწერეთ რომ მე გავიმარჯვე.